მოგესალმებით, ეთერში სდასუ საინფორმაციო სამსახური სტუდიაში მუშაობ მე მარიამ შამილაძე. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ატლანტიკურ საბჭოს დელეგაცია სამუშაო აღშამზე უმასპინძლა. Როგორც ინტერპრეტირებს მთავრობის ადმინისტრაციიდან აცნობეს, შეხვედრაზე მხარებმა საკითხა ფართო სპექტრი, კერძოდ ქვეყანაში მიმდინარე დემოკრატიული რეფორმები, საქართველოს და ზოგადად რეგიონის უსაფრთხოების საკითხები, ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ქვეყნის ინტეგრაციის პროცესში არსებული გამოწვევები და სამომავლო მოლოდინები განიხილეს. Arasultsomata martmsajulebis reformis gatsnobis mizit Tbilis 7 kveqnis delegatsia estomra. Vizitis dros gansakutsrebuli quradgeba daetmo arasultsomata martmsajulebis kodeksa da im ghonizdiebebs romlebits sajiroa kodeksis gansakhortsieleblat. Saertashorso konferentsia romelis aghnishnuli delegatsiebis monatsileobit gaixsna miznad isakhavs stumrebistvis arasultsomata martmsajulebis kartuli modelis shesakheb gamotsilebis gaziarebas. Vizitis farglebshi stumrebs umasminzles sakartvelos yustitsiisa da sarjel akhsrulebisa da probatsiis saministroebma. Sadats ისინი გაეცნენ განრიდებისა და მედიაციის პროგრამას, სასჯელის მოხდის ინდივიდუალური დაგეგმვის პროცესს. Როგორც მოგეხსენება, საქართველოს აქვს ახალი არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი. ეს არის ძალიან თანამედროვე დოკუმენტი, რომელიც არის საერთაშორისო ინსტრუმენტებზე და საერთაშორისო პრინციპებზე დაყრდნობით შექმნილი და დაწერილი. აბსოლუტურად ჰარმონიზებულია ყველა საერთაშორისო და ევროპულ სტანდარტებთან და პრინციპებთან და უფლებებთან და ამასთან დაკავშირებით შვიდი სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები ჩამოვიდნენ საქართველოში, მათ შორის რომ გაეცნონ ჩვენს კოდექსს, ნახონ ესე იგი როგორი დოკუმენტია და ისწავლონ ამ ყველაფრისგან. Ეს არის ახალგაზრდა რეგიონი და თან ეს ქვეყნები ყველა გამოირჩევა იმით, რომ ძალიან მაღალი რაოდენობა ახალგაზრდა მოსახლეობის, ანუ არასრულწლოვნები ახალგაზრდა თაობა და ყველა ზრუნავს უფრო განსაკუთრებულად ამ ახალგაზრდა თაობაზე, უნდათ რომ მეტი გააკეთონ. იცით რომ ეს ეგრე მათთვის ცნობილი გახდა, რომ ესეთი კანონმდებლობა, ანუ არასრულწლოვნების სპეციალური კანონმდებლობა ბევრად უკეთესად ეხმარება და უშოთ დანაშაულის შემცირებაში. ეს არის არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი, რომელიც პოსტსაბჭოთა სივრცეში არის პირველი კოდექსი და ორიენტირებული არის ბავშვთა საუკეთესო ინტერესზე. ანუ ეს ნიშნავს, რომ მართლმსაჯულების ინტერესი გარკვეულწილად უკანა პლანზე არის გადასული და კანონთან კონფლიქტში მყოფი არასრულწლოვნის, ასევე არასრულწლოვანი დაზარალებულისა და არასრულწლოვანის ინტერესები საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად არის დაცული, როგორც სისხლის სამართლის წარმოების პროცესში, ასევე ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ჩამდენი გადაცდომის ჩამდენი არასრულწლოვანის მიმართაც. აღნიშნული კანონმდებლობა არის გაეროს მოდალური კანონმდებლობის მოდელზე შექმნილი, თუმცა აქ გათვალისწინებულია ქართული სამართლებრივი კულტურისა და იმ ტრადიციების არსებობის საჭიროება, რომელიც ქართულ რეალობაში არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კანონმდებლობას ყოველთვის ახდა, მაგრამ ეს კანონმდებლობა გაბნეული იყო სისხლის სამართლის მატერიალურ სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობაში, ადმინისტრაციული სამართალდარღვევათა კოდექსში. იურიდიული ტექნიკის თვალსაზრისით ჩვენი კანონმდებლობა არის პირველი, რომელმაც გააერთიანა კომპლექსურად შეაჯამა და რაც მთავარია, ბავშვის საუკეთესო ინტერესებზე, დისკრიმინაციის აკრძალვაზე, ბავშვის მოსმენის უფლებაზე და სხვა მრავალ საერთაშორისო აღიარებულ პრინციპზე ორიენტირებული კანონმდებლობა შექმნა. უმთავრესია ამ კანონმდებლობის იმპლემენტაცია, თქვენ იცით რომ ის სრული სახით 2016 წლის 1 იანვრიდან შედის ძალაში და ყველაზე ერთ-ერთი მთავარი როლი ამ შემთხვევაში სამართალწარმოების განხორციელების ეტაპს უჭირავს. ეს დოკუმენტი ფიქრობ რომ მთლიან რეგიონში არის ძალიან ინოვაციური, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები არის ასახული, რომლებიც უნდა შემდგომში განხორციელდეს. ეს არის სპეციალიზაცია, ეს არის მთავარი პრინციპი, რაც არის ამაში ასახული, ეს არის ბავშვის საუკეთესო ინტერესი, რომის მიხედვით უნდა მიიღებოდეს ზოგადად გადაწყვეტილებები. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია ასახული არა მარტო კანონთან კონფლიქტში ყოფილებზე, არამედ მოწმენ და დაზარალებულ ბავშვის უფლებებზე და სამართლის მდგომარეობაზე. თუმცა, რა თქმა უნდა, კოდექსი ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან კარგი დოკუმენტია, მაგრამ უფრო მეტი გამოწვევა იქნება შემდგომში ამ დოკუმენტის იმპლემენტაცია, თუ როგორ განვახორციელებთ ამ მიმართულებით და 1 იანვრიდან ფაქტობრივად ამის იმპლემენტაცია იწყება. და იმედი მაქვს, რომ ეტაპობრივად იმ მიზნებს შეასრულებს ეს დოკუმენტი, რისთვისაც იქნა ეს შექმნილი. საქართველოს განათლების და მეცნიერების მინისტრმა თამარ სანიკიძემ 3 წლის მუშაობის ანგარიში წარადგინა. გაზრდილი ბიუჯეტის ფარგლებში განათლებისა და მეცნიერების განვითარებისთვის განხორციელებულ პროექტებზე თამარ სანიკიძემ მთავრობის წევრებს, დეპუტატებს, განათლების სფეროს, სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებს და მოწვეულ სტუმრებს ვრცელი პრეზენტაცია წარუდგინა. მინისტრმა დეტალურად ისაუბრა ხელმისაწვდომი და ხარისხიანი განათლების უზრუნველყოფისთვის გადადგმულ ნაბიჯებზე, როგორც ზოგად, ასევე პროფესიულ უმაღლესი განათლებისა და მეცნიერების მიმართულებით. ეს არის გაზრდილი ბიუჯეტი, რომელიც 2012 წელთან შედარებით თითქმის 55% არის გაზრდილი. ვისაუბრეთ იმაზე, საით არის მიმართული ეს ნაზარდი,
რა შედეგებზე გავედით ზოგადი განათლების ნაწილში პროფესიული უმაღლესი და რა თქმა უნდა იმ წესოსას გაუსვით ხაზი რომელიც მეცნიერების ნაწილში გვაქვს ის მნიშვნელოვანი მომენტები ისეთი მნიშვნელოვანი მომენტები როგორიც არის რესურსებთან წვდომა დასწრების მაჩვენებლის გაზრდა განთესვის მაჩვენებლის შემცირება ხელმისაწვდომი განათლება გაუმჯობესებული ინფრასტრუქტურა რომელმაც თავისთავად გაგვიმჯობესა სასწავლო შედეგები პროფესიული განათლების რეფორმა რომელიც არამხოლოდ საქართველოში იმსახურებს მოწონებას არამედ უკვე ჩვენ პარტნიორ ქვეყნებში და ისინი მზადარიან ამ კუთხით ჩვენთან გააგრძელონ მუშაობა უმაღლესი განათლების ხელმისაწვდომი და მეცნიერების კუთხით გადატვირთული ნაბიჯები გაზრდილი დაფინანსება და ჩვენ ვიცით რომ ეს გაზრდილი დაფინანსება მიმართულია როგორც მეცნიერების ორგანიზების და მეცნიერთა ასე ვთქვათ ხელფასების კუთხით ასევე მატერიალურ ტექნიკური ბაზის კუთხით რომელსაც ადრე სამწუხაროდ არ ჰქონდა ადგილი ამიტომ თლიანობაში ეს ქმნის სურათს, რომელიც გვაძლევს იმის ისეთი დასკვნის გამოტანას, რომ განათლებაში მიდის პროცესები და რაც მთავარია, მიდის სტაბილურად, რომელიც საბოლოო ჯამში უზრუნველყოფს სისტემის განვითარების მდგრადობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კომპანია ენერგოპრო ჯორჯიას პირველადი მონაცემებით სტიქია მორაზე მეტი ელექტრობოძი დააზიანა. როგორც კომპანიაში განმარტავენ, საქართველოს რეგიონებში უამინდობის გამო გამოწვეული ენერგოშეზღუდვების შემცირების მიზნით ენერგოპრო ჯორჯია საგანგებო რეჟიმში განაგრძობს მუშაობას. თერჯოლაში ზესტაფონი ქუთაისის საავტომობილო გზის აღდგენით სამუშაოებზე პრობლემები შეიქმნა. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით ისევ ადიდა მდინარე ჩხარა, რამაც დაზიანებულ მონაკვეთზე წყლის მოვარდნა გამოიწვია. აღდგენით სამუშაოებზე სირთულეები შეიქმნა. ისევ ადიდა წყალი, მუშებს გუშინ ჩაყრილი წყალგამტარი მილების უკან ამოღება მოუწიათ, რადგან ადიდებულმა მდინარემ ამილების წაღების საფრთხე წარმოქმნა. სამუშაოები ისევ გრძელდება და ისევ გეუბნათ, რომ გზა დღის ბოლოს გაიხსნება, აცხადებენ საავტომობილო გზების დეპარტამენტში. წინა წელთან შედარებით საქართველოში რემონტის ფასი საგრძნობლად გაიზარდა. მოვაჭრეების თქმით, დოლართან მიმართებაში ლარის გაუფასურებამ სამშენებლო მასალის მნიშვნელოვანი გაძვირება გამოიწვია. შაშანდელთან შედარებით წელს სამშენებლო მასალაზე მოთხოვნა შედარებით შემცირებულია. ხალხი ეგრეთ წოდებული კოსმეტიკური რემონტებისგანაც კი თავს იკავებს. ფასდაკლებას ელოდებიან, თუმცა დოლარის კურსი თუ არ დარეგულირდა, სამშენებლო მასალებზე ფასების კლება გამორიცხულია, ამბობენ მოვაჭრეები. ახლა კი გადავხედოთ უცხოეთის სიახლეებს. ორმა მკაცრად კონტროლირებადმა რუსულმა არხმა შემთხვევით საიდუმლო სამხედრო მასალები გააშუქა. ამის შესახებ ინფორმაცია CNN-ი ავრცელებს. მათივე ინფორმაციით კადრები თავდაცვის საკითხებთან დაკავშირებით გამართულ შეხვედრაზეა დაფიქსირებული, რომელსაც რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი ხელმძღვანელობდა. ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო საჰაერო ძალებმა სირიის ჩრდილოეთით ავიადარტყმები განახორციელეს, რომლის სამიზნეც ისლამური სახელმწიფოს მებრძოლი ეგრეთ წოდებული ჯიჰადისტი ჯონი წარმოადგენდა. ინფორმაცია სამის შესახებ პენტაგონი ავრცელებს. ტერორისტული დაჯგუფება ისლამური სახელმწიფო ვიდეო მიმართვას ავრცელებს, რომელიც რუსეთის ტერიტორიაზე მოსალოდნელი სისხლიანი თავდასხმის შემცველ მუქარას შეიცავს. ამის შესახებ BBC იუწყება. ეთერში იყო სდასუ საინფორმაციო სამსახური, ახლა კი ამინდის პროგნოზის დროა, ნახვამდის.